2014 februarı dilis 8 saatte şeumiçüvda 15-15'de polisiyeli. Çağatarı çıkayka informasyonu okuru sakşı gaptu yarağıyordu narkotikul nitere bau. Rats ardadas durdu. Da ambişimdek esi kubralı çemi sababit aqvanis polisiyaşı vinaydan prokuraturaşı unduda çemi dakitxua. Prokuraturaşı rom mimiqvanes ik prokurori şemovida da damitqo ragatsa çota sva temesken tsaiqvana laparaki. Mas undo da ro me piradat chveneba mimetsa bachu akhalayas tsina agdek. Nu magas chemi advokati ganmartavs ra temaze undo da ta danches tviton mogakhsenebda. Prokuraturashi chemi miqvanis sababi iqo zustad es chkhreka chatarebuli umizezot rats ar dadastulda informatsia imtoro ერთი მინდა აღვნიშნო რომ თანამშრომელი თუ ხარ და თუ მიდი ხარ ჩხრეკვაზე საერთოდ უნდა იცოდე ინფორმაცია უნდა მოიპოვო იმ ადამიანის შესახებ რამე მაინც რომ წარმოდგენა ქონდეს და სახლში რომ მიხვალ მასთან და ეკითხები მას გარაჟი გაქვს თუ პადვალი გაქვს მაშინ უკვე ცალსახად უკვე სხვა ეჭვები ჩდება აქა ნუ პროკურატურაში რომ მიიყვანეს იქ რაღაცა ჩემთვის აბსურდული ნომერი დამიდეს საერთოდ რაღაცა მაგთის ნომერი რომელიც მესერტუთ ხმარებაში არ მქონდა ნუ არეკი იყო იქიდან ბაჩოსთან და ნუ არა ნუ პავლესთან იმასთან და ჩი იყო გაფორმებული ჩემზე ვინაიდან ეს ტელეფონის ნომერი მესერტ არ მქონია მაგთი საერთოდ ცხოვრებაში არ მიხმარია ნუ ერთხელაც ხო უნდა დარეკილი მქონოდა სახლში ამ ნომრიდან არა ნუ ესეც უკვე ყველაფერი აბსურდია და თემა რო საიდანაც მიყავდათ უკვე თავიდან დაძაბული სიტუაცია იყო პროკურორმა მითხრა რომ ჩვენ დიდხანს მოგვიწევს საუბარი იმიტომ ბევრი რამე იციო შენო და ამასობაში მე რამდენიმე წუთი შემდეგ დათფა ცოტა სიტუაცია და სხვანაირად შემომიტრიალდნენ იმიტომ რომ გოგაუნიანთან დარეკილი მქონა უკვე მე და რომ მოვიდა იქა უკვე აღარ უნდათ მაგათაც პრობლემები და შესაბამისად უკვე მე გავმიშვეს და რაღაცა უაზრო კითხების კითხებზე მომიწია პასუხის გაცემა აბსოლუტურად არავითარი საქმესთან კავშირში რო არისო საერთოდ რა წარმოდგენაც უბრალოდ სასაცილოთაც არ მეყო და მე უკვე კერძოდ აი რაღაცა პატარა ეპიზოდებთან დაკავშირებით აი უაზრო საერთოდ არავითარი კავშირი რო არ აქვს საქმესთან რა არც ბაჩოსთან და არც ჩემთან და მე ახლა მოლოდინში ვარ იმისა რომ კიდევ ესენი რაღაცას დააპირებენ და რაღაცას კიდე მოიქმედებენ, იმიტომ რომ ამ ფაქტამდე 10 დღით ადრე ჩემთან სადარბაზოსთან მანქანით მოვედი და მანქანიდან გადმოსვლა არ დამაცადეს 9 კაცი მეტაკა ეგრევე და წამიყვანეს მაშინაც. Ну ეძებენ რაღაცა პატარა საბაბს, რომ რაღაცაში დამიჭირონ, მაგრამ მინდა რომ უთხრა რომ შეეშალათ მისამართი. ჩემთან ნამდვილად ამნამოსულიყო, იმიტომ რომ მე არაფერი არ ვიცი, რომ ცვიცოდე მე. მე ტყუილ ჩვენებას ვერ მივცემ, ვერც ბაჩოს წინააღმდეგ და ვერც ფერავის წინააღმდეგ, ვინც არ უნდა იყოს ეს მე ღმერთ წინაშე უნდა ვიყო მართალი. ბატონო, რა სახის ზეწოლა იყო ლაპარაკი? ანუ რა სახის ზეწოლა განახორციელეს? ეს იყო ფიზიკურად თუ შეგეხნა და არა თუ ფსიქოლოგიურ ზეწოლას გულისხმობთ უფრო? ხო, რა ფსიქოლოგიურ ზეწოლას გულისხმობ? ფიზიკურად ნამდვილად ხელით არავის არ შეხვებია და უბრალოდ ცუდი შეგრძნება, როდესაც ზიხარ მარტო ოთახში და შემოდის პროკურორი და გეუბნება, რომ მე და შენ დიდხანს მოგვიწევს ლაპარაკი და შენ ბევრი რამე იცი და აზრი არ აქვს არაფრის დამალვას და ეს უკვე ცოტა არ იყოს. თან რატო აგერჩიეს თქვა რამე? რა შემხებლობა ჰქონდათ იგივე? რა საქმეში იყავით მოწესრიგება? მე მუშაობდი კრიტში, კრიტის ხელმძღვანელი ვიყავი, დირექტორი ვიყავი მაშინ და ბაჭოსთან მქონდა ძალიან ახლო ურთიერთობა. 2007-ში 2006-ში და თქვენ წინააღმდეგ ბატონ ლევან კონკრეტულ მუქარას ჰქონდა ადგილი რო აი იმ შემთხვევაში თქვენ თუ არ მისცემდით ჩვენებას ბაჩუახლეს წინააღმდეგ რითი გემუქრებოდნენ ამ შემთხვევაში? რითი გემუქრებოდნენ და ალბათ დაჭერით ხო? და რითი ამათ ახლა არ ჭირდებათ არაფერი ზედმეტი ისა დაჭერით ესენი ყველას დაიჭერენ უბრალოდ
ამათ თვის არაფერი პრობლემა არ წარმოადგენს დაჭერა და დაჭერით კიდე კაც ნიე ეგრე გამოვიდათ რა და პროკურორის სახელი შეიძლება პროკურორის სახელიდან ერთიც კარგად არ მახსოვს და ვინ იყო არ მახსოვს არ მახსოვს და მის ემოცნობა შეიძლება კაცო არ არის პრობლემა ადვოკატი როცა მიყავხართ პროკურატურაში ან დაკითხვაზე საერთოდ მოწმის ახეთ ხო ადვოკატი თვითონ უნდა შემოგთავაზონ ვინაიდან ეს უკვე მათი უფლებაა მათმა უნდა გაგიმარტონ ჩემი უფლებები და მაგათ არც ადვოკატი უფლება მომთხოვეს და არც არაფერი და მე ჩემი ადვოკატი არ შემოუშვეს როგორც ცნობილია თქვენთვის მოვითხოვე აბა რას ვიზავდი ეხლა მე ეხლა პროკურატურაში რომ მივდივარ ცოტა არ იყოს პროკურატურა რატომ იმას აქნა ასეთი მხრივ ასეთი ჩემი მიყვანა პროკურატურაში არ გამოეგზავნათ უწყესი მე არ ვიმალები და არაფერი მაქვს დასამალი საერთოდ გამოეგზავნათ უწყესი შემთხვევის და პრობლემა არ იქნებოდა მივიდოდი ადვოკატთან ერთად მე მაინტერესებს კიდე ერთ რაღაცა კონკრეტულად რა ჩვენებას ჩვენების მიცემას გხოვდნენ ხო აი კონკრეტულად რას გხოვდნენ ბაჩუ ახლა ეს წინააღმდეგ რის თქმას და რის დაწერას გხოვდნენ მის წინააღმდეგ კონკრეტულ საქმეზე ბოლო ეპიზოდთან ბაჩუსთან დაკავშირებით უფრო რო გაქნა ბაჩუ ეს აი რა ჩვენებას გხოვდნენ წამების ფაქტთან დაკავშირებით ანუ რო განმარტოთ ეს უფრო უკეთესად, რომ აი გორგაძის წამების ფაქტთან დაკავშირებით. რო განმარტოთ უფრო ცვლად ხო თქვა, რომ აი რას ხოვდნენ, ვის ხელი მოაწერინეს, რომ არ გაასაჯაროებდა და მაგაზე ჩემი ადვოკატი ისაუბრებს.